გამართული სატრანსპორტო საშუალება, მართვის მოწმობა, უსაფრთხოების ხვედი და რაც მთავარია BMW-ს მარკის ავტომობილის სიყვარული. Am ახალგაზრდებისთვის ექსტრემი უკვე კარგახანია ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. Ეს ტექნიკური უნივერსიტეტია, ესენი კი BMW Club Georgia-ს წევრები არიან უკვე. Ერთი წელია აქ იკრიბებიან და ერთმანეთს ექსტრემალური მანევრების შესრულებაში ეჯბრებიან. Უკვე 4 წელია საქართველოში BMW-ს კლუბი არსებობს. Მასში გერმანული ბრენდის მოყვარულები გაერთიანდნენ და ერთმანეთს საყვარელი ავტომობილის შესახებ ცოდნას უზიარებენ. BMW Club Georgia 2006 წელს დაარსდა და მასში 40-მდე მოყვარული გაერთიანდა. Ჩვენ ძირითადი მიზნები არის ამ ავტომარკის მოყვარულთა გაერთიანება და დაკავშირება. Ასევე სათავთა ცნობილი, რომ ამ მარკას ჭირდება თავის სპეციფიური მართვა და ვცდილობ რომ ეს მართვის გამოცდილება ავიმაღლოთ, გაუზიაროთ ერთმანეთს. Республикаში გაიგეს და ერევანში გამართულ Drag Racing ჩემპიონატში 11 ქართველიც მიიწვიეს. BMW-ს მარკის ავტომობილი სხვადასხვა ექსტრემალური ნომრების წარმოდგენაში ქართველების და მასპინძელი სომხების გარდა აზერბაიჯანელი სპორტსმენებიც მონაწილეობდნენ. ჩემპიონატის მთავარი კულმინაცია თბილისის ქუჩებში ნასწავლი დრიფჩოუ აღმოჩნდა, რომელმაც BMW-ს კლუბის წევრებს 3 ოქროს მედალი მოუტანა. BMW-ს კლუბელები ერევანში კომპანია ლუკოილმა ევროპული საწვავით უზრუნველყა. Ერევანში ჩატარდა Drag Racing-ში ჩემპიონატი, სადაც ჩვენ ჩავედით BMW Club-ის წარმომადგენლები და გავიმარჯვე C-კლასში. Მე მოვიგე მედალი, დიპლომი და სიგელი. უახლოეს მომავალში BMW Club Georgia-ს ორგანიზებით გრანდიოზული სანახაობა მოეწყობა საქართველოში არსებული ავტოკლუბები ერთმანეთს საყვარელი მარკის ავტომობილით სხვადასხვა ტრიუკებისა და მანევრების შესრულებაში შეეჯიბრებიან.